მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმების შესახებ. ეთერშია ქუთაისელი ექიმების პირველი გამოშვება. გადაცემას გავუძღვები მე, ჟურნალისტი თამუნა გვილავა. გადაცემაში მოგითხრობთ ჩვენს ქალაქში მოღვაწე ექიმების შესახებ. შევეხებით ყველა სიახლეს, რაც მედიცინასა და სამედიცინო მიღწევებს, მედიცინაში დანერგილ ინოვაციებს, მკურნალობის თანამედროვე მეთოდებს და ყველა იმ საკითხს შეეხება, რაც ჩვენი აზრით ტელემაყურებლებისათვის იქნება საინტერესო. ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში პირველ სტუმრად გვყავს ქალაქ ქუთაისის მულტიპროფილური კლინიკა უნიკალმედის თერაპიული განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი ინდირა კოპალეიშვილი. მოგესალმებით ინდირა ექიმო, მადლობა რომ მობრძანდით სტუმრად მეგატივის ეთერში და მონაწილეობას ღებულობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. დიდი პატევია ჩემთვის ვიყო პირველი სტუმარი, გისურვებ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა. ინდირა ექიმო, მოგეხსენებათ, არის გვიანი შემოდგომა, ანუ მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციების სეზონი. ანუ ტელემაყურებლებისათვის გასაგებ ენაზე რომ ვთქვათ, დაიწყო უკვე გაცივების სეზონი. ინდირა ექიმო, რა არის გაცივება, რა არის გაცივების ნიშნები და რა სიმპტომებით გამოირჩევა გაცივება? ამის შესახებ თუ შეიძლება ჩვენს ტელემაყურებელს რომ ვესაუბროთ. ეხლავე, ეგრეთ წოდებული გაცივება, ანუ მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექცია მიმდინარეობს მსუბუქად და კატარულ სინდრომს წარმოადგენს, რომელსაც მედიკამენტური მკურნალობა არ სჭირდება. დაავადების ფართოდ გავრცელებულ მიზეზს წარმოადგენს და გავლენას ახდენს პაციენტის ცხოვრების ხარისხზე. დაახლოებით 200-მდე ვირუსი არის, რომელიც იწვევს გაცივების სიმპტომებს. ამ ვირუსებიდან სიხშირით გამოვყოფთით დაახლოებით 40%-ით არის რინოვირუსი, შემდგომ მოდის ადენოვირუსი, კორონავირუსი, რესპირაციულ სინციტიური ვირუსი და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ვირუსის გავრცელების, ანუ სეზონს, რატომ მაინდა-მაინც დავუშვათ ამ სეზონზე? იმიტომ რომ დაიწყო სკოლა, დაიწყო ბაღი, მასიური თავშეყრის ადგილებში ვირუსის გავრცელებისთვის ხელსაყრელი პირობები იქმნება და გარდა ამისა აცივდა, კლიმატიც, ესე ვთქვათ, შეიცვალა, ტენიანობამ დაიკლო, რის გამოც ჩვენი სასუნთქის სისტემის ლორწოვანი ცოტათი შრება და ადვილად შეღწევადი ხდება ვირუსებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ მწურავი პასუხებისთვის. ინდირა ექიმო, აი თუ შეიძლება რომ გითხრათ, ახასიათებს თუ არა გაცივებას გართულება და აი თუ ვთქვათ, ადამიანი არ არის მედიკოსი, არ არის ექიმი, როგორ უნდა მიხვდეს, გაურთულდა თუ არა გაცივება და რა შემთხვევაში უნდა მიმართოს ექიმს? მოდით ჯერ ვიტყვი გაცივების სიმპტომები რა არის. ეს არის, ესე იგი, პაციენტს ახასიათებს ცემინება, ცხვირის გაჭედვა, გამონადენი ცხვირიდან, ყელის ტკივილი, შეუძლოდ ყოფნა, ეს მოთენთილობა, მსუბუქი ხასიათის თავის ტკივილი, ოფლიანობა, ტემპერატურა უფრო 38 გრადუს ცელსიუსამდე. გარდა ამისა, მსუბუქი ხასიათის, ესე ვთქვათ, კუნთების ტკივილი და რაც შეეხება ახლა გართულებას. როგორც წესი, ეგრეთ წოდებული გაცივება 5 დღეში, ესე ვთქვათ, გაივლის გართულებების გარეშე, მაგრამ იშვიათ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს გართულებები. განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში შეიძლება იყოს შუაყურის ანთება, შეიძლება იყოს სინუსიტი. რაც შეეხება მოზრდილ ასაკში, შესაძლებელია გამოიწვიოს განსაკუთრებით ქრონიკულად მოავადე პაციენტებში დაავადებების გამწვავება და ჩემი რჩევა იქნება როგორც კი რაიმე უჩვეულო სიმპტომს ვიგრძნობთ, დაუკავშირდით თქვენს ექიმს და აუცილებლად გაესინჯეთ ექიმს. ძალიან დიდი მადლობა, მე ყურადღებით გისმენდით და გამიჩნდა ბუნებრივი შეკითხვა. განსხვავება მაპატიეთ, მე არა ვარ მედიკოსი და თუ მოგეჩვენათ რომ შეკითხვა არ არის კომპეტენტური, უნდა მაპატიოთ. ძალიან ბევრი ადამიანს ალბათ ჩემს გარდა ერევა ერთმანეთში გაცივება და გრიპი.
სხვაობა რა არის? რა თქმა უნდა არის სხვაობა, მაგრამ ორივე მიეკუთვნება მწვავე რესპირატორულ ვირუსულ ინფექციას, მაგრამ გრიპი, ანუ ეგრეთ წოდებული სეზონური გრიპი არის გაცილებით საშიში ვირუსი, რომელსაც შესაძლებელია ახდეს ძალიან ესე ვთქვათ საშიში გართულებები და ლეტალური გამოსავლითაც კი შესაძლებელია დასრულდეს. მეცხრა დაგვიქანოს. ეხლა გამოვყოფ განმასხვავებელ ნიშნებს. გრიპისთვის დამახასიათებელია უეცარი დასაწყისი. ზოგჯერ პაციენტი უმეტესად აღნიშნავს დაავადების დაწყების საათსაც კი. დამახასიათებელია მაღალი ცხელება 39-40 გრადუსი. ასევე ძლიერი თავის ტკივილი, კუნთების სახსრების ძლიერი ტკივილი, სახსრებში ტეხვა, ყელის ტკივილი, ხმის ჩახლეჩა, უფლიანობა, შესაძლებელია ახდეს პირღებინება, ანუ ინტოქსიკაციის ნიშნები მკვეთრად არის გამოხატული და ეხლა რაც შეეხება გაციებას. გაციება იწყება თანდათანობით. რა თქმა უნდა, დამახასიათებელია მისთვისაც ტემპერატურა, მაგრამ არა უმეტეს 38 გრადუს ცელსიუსისა. ასევე დამახასიათებელია მისთვისაც თავის ტკივილი, მაგრამ მსუბუქი ხასიათი შედარებით. სახსრების ტკივილი, კუნთების, მაგრამ უფრო შედარებით მსუბუქი ხასიათის. ინდირექტ, აი რისკ ჯგუფში ვინ შედის უფრო მეტად? ანუ რისკ ჯგუფში არიან უპირველეს ყოვლისა ჩვილი ბავშვები, არიან განსაკუთრებით 2 წლამდე ასაკის ბავშვები, ორსულები, არიან ხანდაზმულები 65 წელზე ზემოთ, არიან ქრონიკულად მოავადე პაციენტები, კერძოდ შემდეგი ქრონიკული დაავადებები მაქვს მხედველობაში, ბრონქული ასთმა, ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, გულის ქრონიკული უკმარისობა, ღვიძლის, თირკმლის ქრონიკული უკმარისობები, ასევე ნერვული სისტემის დაზიანებით მიმდინარე დაავადებები, ვისაც აქვს, კერძოდ ეს შეიძლება იყოს ეპილეფსია, შეიძლება იყოს ცერებრული დამბლა, ინსულტი, შესაძლებელია ასევე რისკი. ანუ მეტი შანსია ის ადამიანები, ვისაც თქვენს მიერ ჩამოთვლილი ავადობები ახასიათებთ, აღმოჩნდნენ რისკის ჯგუფში. ასევე მედპერსონალიც. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ ყველაზე მეტად და ხშირად გიხდებათ შეხება უკვე ვირუსით ინფიცირებულ ადამიანებთან. ინდირექტ, თუ არსებობს რაიმე სახის პრევენცია, აი წინასწარი ქმედება გრიპის ან თუნდაც ვირუსის თავიდან ასაცილებლად, ძალიან გთხოვთ ეს კითხვა დაიმახსოვრეთ და ვიდრე კითხვაზე მიპასუხებდეთ, ვნახოთ ერთად ჩვენს მიერ მომზადებული პატარა ვიდეო მასალა, რა იციან ჩვენმა თანაქალაქელებმა ვირუსის, გრიპის შესახებ და როგორ ხდება ვირუსის და გრიპის მკურნალობა ადამიანების, მოქალაქეების მიერ სახლებში, ოჯახებში და როდის მიმართავენ ექიმს? გამოიქცეთ გრიპის ან რაიმე სხვა ვირუსის დროს. როგორ არ ვიცით, კარგი ცხელი ჩაი ლიმნით, თავისი მალინით, არ ვიცი, ასე გვეშველება ალბათ. აი პრევენცია რო არ დაგემართოთ გრიპი ან სხვას რო არ გადადოთ, ასე დროს როგორ უნდა მოიქცეთ თუ იცით? კი, როგორ არა, აი ნიორი ძალიან კარგია მისი ექსტრაქტი. და რა ვიცი, არის 1000-ნაირი საშუალება კიდე ის ვიეტნამის მასუში უძახოდით ჩვენ მანამდე ჩვენს ბავშვობაში და იმას გვისმევდა დედა სკოლაში რომ დავდიოდით. როგორ უნდა მოიქცეთ გრიპით ან სხვა ვირუსით როცა ავადდებიან? ზოგადად საოჯახო წესებს ვიცავ ხოლმე. აი რას მაგალითად? ჟოლოიანი ჩაი და ლიმნიანი ჩაი. ეს შინაური მეთოდები. რო არ გადაგედოთ გრიპიან. პირბადის გამოყენება და დაცემინების დროს შესაბამისი მოქცევა, აი ასე ხელის მიფარება. როგორ იქცევით გრიპით ან სხვა ვირუსით როცა ხართ? ჯერჯერობით არ შემხვედრია საბედნიეროდ, მაგრამ რა ვიცი, პირველადი დახმარებით ალბათ პირველ ჯერზე და გართულების შემთხვევაში უკვე მივმართავთ ექიმს, პირად ექიმს. გრიპით თუ ყოფილხართ ან სხვა ვირუსით ავად? არა. ოჯახში როცა არიან გრიპით ავად, როგორ იქცევიან? ხო არ დაკვირვები ხართ? ნავი ვყიდულობთ წამლებს, ჩვეულებრივად ჩაი. ხო, გაცების წამლებია. ანუ ექიმთან ჯერ არ მიდიხართ, ჯერ ყიდულობთ წამლებს და მერე ექიმთან? დიახ. ინდირექტ საუბრობდით გრიპის ან სხვა ვირუსის პრევენციაზე.
უპირველესი პრევენცია ეს არის გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, რომელიც მოწოდებულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, აპრობირებულია მთელს მსოფლიოში და მინდა აქვე ჩვენს მაყურებელს ავუხსნა, რომ ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს 100%-იანი თავის დაცვა, მაგრამ გვიხსნის ნამდვილად გრიპის გართულებებისგან. ხო, ჩვენ ვესაუბრეთ, გამოვკითხეთ ქუთაისელი მოსახლეობა და უმეტესობა მიცის, რა არის გრიპის პრევენციის აცრა. რამდენიმე მათგანმა გვიპასუხა, რომ გაკეთებული აქვს ეს აცრა, გაუკეთეს ოჯახის წევრებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ავადობენ სხვადასხვა ქრონიკული დაავადებებით და ასევე გითხრეს, რომ ფეხმძიმე ქალბატონებსაც გაუკეთეს ეს აცრა. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ეს პასუხები. არსებობს სპეციალური აცრები, რომლის გაკეთების შემდეგაც ადამიანი დაცულია უფრო იოლ ფორმებში შეიძლება გადაიტანოს სხვადასხვა ვირუსი. როგორ ფიქრობ, აუცილებელია რომ გაკეთდეს? კი, აუცილებელია. ზოგიერთი ეჭობს და რაღაც უარყოფითად არიან დამოკიდებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია და სასურველია ყოველ შემთხვევაში იყოს პრევენციისთვის, რომ გრიპი შეიძლება შეგვხვდეს, მაგრამ გაცილებით იოლი ფორმით. როგორ თვლით, საჭიროა რომ ადამიანმა აიცრას გრიპის აცრა, იმიტომ რომ თავი დაიცვას გართულებული? კი, აუცილებელია ჩემი აზრით, ყველა ადამიანი უნდა იყოს დაცული. მე ვფიქრობ, რომ კი სასურველია, მაგალითად მე დედას უკეთებ, ეს დიალიზი არის და უკეთებთ. მე ჩვილი ბავშვები ვყავს ახი, წლის და 9 თვის და გაუკეთეთ და ჯერჯერობით შედეგი კარგი გვაქვს და მისი დედიკო ფეხმძიმე დრო იყო, იმასაც გაუკეთეთ და კარგი შედეგები ჰქონდა, 2 ანგელოზი ყავს ახლა სახლში. რა თქმა უნდა, რეკომენდებულია განსაკუთრებით ორსული, ესე ვთქვათ, ფეხმძიმე ქალებისთვისაც, ჩვილი ბავშვებისთვის რეკომენდებულია ასევე ხანდაზმულებში 65 წლის ასაკის ზემოთ ქრონიკულად მოავადე პაციენტებში და მედპერსონალისთვის. ანუ აბსოლუტურად არავითარი გვერდითი მოვლენები არ ახლავს. საფრთხო არის. მთელ მსოფლიოში კეთდება, გვერდითი მოვლენები არ ახასიათებს და აქვე მინდა დავკონკრეტდე, რომ ხშირად პაციენტები მისვამენ შეკითხვას, რომ წელს თუ აიცრა, მომავალ წელსაც უნდა აიცრას, რა თქმა უნდა აიცრას, იმიტომ რომ ვაქცინაციის შემდგომ ყალიბდება დროებითი იმუნიტეტი, ყოველწლიურად გვჭირდება აცრა და ეს იმ ანტიგენური შემადგენლობით, ანუ იმ შტამებზეა გათვლილი, რა ვირუსის ცირკულაციასაც მოველით და უშუალოდ ინდირექტულად დავაპირებთ, თქვათ, გავიკეთო გრიპის ან ვირუსის საწინააღმდეგო აცრა. როდის უნდა ავიცრა? რამდენი ხნით ადრე სეზონის დაწყებამდე, სეზონი რომ დადგება, მაშინ თუ როგორ უნდა მოვიქცეთ? ყველაზე კარგი პერიოდი ვაქცინაციისთვის არის ოქტომბერი, ნოემბრის დასაწყისი, იმიტომ რომ იმუნიტეტი რომ გამომუშავდეს, ამისათვის გვჭირდება 2-3 კვირა აუცილებლად. თუ შეიძლება ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ უკვე გრიპისა და ვირუსული ინფექციების შესახებ და უშუალოდ მკურნალობის კურსის შესახებ რომ გითხრათ. როგორ მკურნალობთ თქვენ ექიმები გრიპსა და სხვადასხვა ვირუსულ ინფექციებს? ესე ვთქვათ, მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციები, ეგრეთ წოდებული გაცივებას ჩვენ რასაც ვეძახით, მედიკამენტური მკურნალობა პრაქტიკულად არ ჭირდება თუ გართულებები არ აქვს. რაც შეეხება გრიპს, აქ უკვე აუცილებლად უნდა იქნეს თუ 5 დღეზე მეტი ხნის განმავლობაში გრძელდება მაღალი ტემპერატურა, აუცილებლად უნდა მიმართოს პაციენტმა ექიმს და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ განმეორდები ქრონიკულად მოავადე პაციენტებმა შესაძლებელია არც დაელოდოს 5 დღე არ არის დოგმა, როგორც კი რაღაც უჩვეულო სიმპტომი შეამჩნევს, რაც მისთვის გაუსაძლისია, მაშინვე დაუკავშირდეს ექიმს. გამოიყენება გრიპის საწინააღმდეგოდ ვიყენებთ ჩვენ ანტივირუსულ პრეპარატებს, რომელსაც ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ ექიმი. ძალიან კარგი რომ მივადექით ახლა ჩვენ ამ პრეპარატების დანიშვნის საკითხს, იმიტომ რომ ჩემდა სამარცხვინოთ, მიუხედავად იმისა, რომ წლების მანძილზე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულების PR მენეჯერი ვარ, მე თვითონ ვუშვებ ისეთ შეცდომას, რომელსაც არც ერთი მოქალაქე და არც ერთი ადამიანი არ უნდა უშვებდეს. საუბარი მაქვს რაზე? მარტივი გაციებისთანავე ვიზღვევ თავს და ვსვამ ანტიბიოტიკებს.
მე ვიცი, რომ ჩავდივარ დანაშაულს. მე მინდა სხვების გასაგონადაც თქვენ კომპეტენტურმა პირმა, ექიმმა მოსახლეობას აუხსნათ, რომ არ შეიძლება ანტიბიოტიკის დალევა იმ წამსვე, როდესაც თავს ვიგზნობთ შეუძლოთ და საერთოდ ექიმის გარეშე. რა თქმა უნდა, შადიხართ დანაშაულს. ანტიბიოტიკის მიღების ნებართვას მხოლოდ და მხოლოდ იძლევა ექიმი. ანტიბიოტიკი ეს არის ანტიბაქტერიული პრეპარატი და ვირუსთან არანაირი კავშირი არ აქვს. რამდენადაც პროფილაქტიკის მიზნით არ უნდა მიიღოთ ეს, რა თქმა უნდა, ვირუსულ ინფექციას საერთოდ არაფერს, ესე ვთქვათ, ზიანს ვერ მიაყენებს. ინდრე ექიმო, მე ძალიან მომწონს თქვენი მოსმენა, იმიტომ რომ ბევრ რაღაცას ვგებულობ, ინფორმაციას ვიმახსოვრებ და ალბათ ჩემს ახლობლებს მივეხმარები და დავეხმარები და გავუწევ სათანადო რეკომენდაციებს. ყოველ შემთხვევაში იმას მაინც ვიტყვი სხვებთან და საკუთარ თავსაც ხშირად გავუმეორებ, რომ ექიმის გარეშე წამლის მიღება არ შეიძლება. ეხლა რა შეიძლება ადამიანმა საკუთარ თავს სამკურნალოდ გაუკეთოს სახლის პირობებში? სახლის პირობებში, რასაც ვაკეთებთ, ეს არის, რა თქმა უნდა ვიყოთ მოსვენებულ მდგომარეობაში, ბალანსირებული კვება, უნდა მივიღოთ სითხე დაახლოებით 2 ლიტრი, 3 litrამდე დღის განმავლობაში, უნდა მოვერიდოთ მასიური თავშეყრის ადგილებს, იმიტომ რომ ინფექცია არ გავავრცელოთ, უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად ერთჯერადი პირბადეები, ერთჯერადი ცხვირსახოცები, რომელსაც ცხვირის მოწმენდის შემდგომ მაშინვე ესე ვთქვათ ვაგდებთ. უნდა გავანიაოთ ხშირად ოთახი, უნდა დავასუფთავოთ სველი წესით ოთახი და უნდა გქონდეს ყველას პირადი ინდივიდუალური ესე ვთქვათ ჭურჭელი. ძალიან დიდი მადლობა ინდირე ექიმო, რომ გვეწვიეთ გადაცემაში სტუმრად. მოგვეცით ესეთი სასარგებლო რჩევები. ყოველ შემთხვევისთვის მე კიდევ ერთხელ ვუსმევ ხას, რომ ძალიან ბევრ რაღაცას გავითვალისწინებ. ასევე ვურჩევ სხვებსაც, რომ ექიმის გარეშე არ შეიძლება მედიკამენტების მიღება, გაცივებისთანავე არ შეიძლება ანტიბიოტიკების დალევა და უამრავი რამ. და გახსოვდეთ, ყოველთვის თუ კი ხართ გაცივებული ან გაქვთ ვირუსული დაავადება, თავშეყრის ადგილებში, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში ძალიან გთხოვთ იარეთ ნიღბით, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენ დანარჩენებს არ გადმოგვედოს გრიპი. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ არაერთხელ მოგიწევთ ჩვენს გადაცემაში სტუმრად მოსვლა. დიდი მადლობა თქვენ, გისურვებთ ჯანმრთელობას. მადლობთ. გადაცემა ქუთაისელი ექიმების მეორე ბლოკის სტუმარი გახლავთ ქალაქ ქუთაისის მულტიპროფილური კლინიკა უნიკალ მედის თერაპევტი, ენდოკრინოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ვასილ ფარცხალაძე. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, მადლობა გიხსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. მადლობა პირიქით რომ მობრძანდით ჩვენს გადაცემაში სტუმრად და მზად ახართ მოსახლეობისათვის საინტერესო თქვენს პროფესიულ საქმიანობასთან დაკავშირებულ კითხვებს უპასუხოთ. ვასილ ექიმო, ჩვენი საუბრის ძირითადი თემა დღეს იქნება ერთ-ერთი მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული დაავადება დიაბეტი. დღეს მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა კარგად იცის, რომ შაქრიანი დიაბეტი ფართოდ გავრცელებული დაავადებაა, რომლის დროსაც სისხლში მომატებულია გლუკოზის კონცენტრაცია. მე მინდა მოგიყვანოთ სტატისტიკური მონაცემები, ეს უფრო ალბათ აინტერესებს ჩვენს ტელემაყურებელს. სტატისტიკური მონაცემებით მსოფლიოში 400 მილიონამდე ადამიანია დაავადებული შაქრიანი დიაბეტით. საქართველოში შაქრიანი დიაბეტის გავრცელების დონე სამწუხაროდ არის საშუალოზე მაღალი. ანუ 100,000 ადამიანზე მეტი ავადობს შაქრიანი დიაბეტით. იგივე გახლავთ ბავშვთა ავადობის მაჩვენებელიც, ანუ ბავშვთა ავადობის მაჩვენებელიც არის საშუალოზე მაღალი. ჩვენ დავინტერესდით ვასილ ექიმო, რამდენადაა ინფორმირებული დიაბეტის შესახებ ჩვენი მოსახლეობა, გამოკითხეთ ქუჩაში ადამიანები და მინდა ჩვენ და სამწუხაროდ აღვნიშნო ის ფაქტი, რომ მცირე რაოდენობის გამოკითხულ ადამიანებთან შორისაც კი ძალიან ბევრი აღმოჩნდა ისეთი, ვინც თქვა, რომ ოჯახში ყავს, ახლობლოში ყავს დიაბეტით დაავადებული ადამიანი. ყავთ თუ არა ოჯახში ან საახლობლოში, სამეზობლოში ვინმე დიაბეტით დაავადებული? დიახ, მამა ჩემი არის დიაბეტით დაავადებული, ამასთანავე ექიმიც არის. აი, როგორ აღმოაჩინა, რომ დიაბეტი ქონდა მამა თქვენს თუ გახსოვთ ეს ფაქტი? ანუ, ბევრ შაქარს ვინც ითხოვს, ადვილი გამოსაცნობია, რომ დიაბეტი აქვს. თვითონ ვარ დიაბეტიანი. აი, როგორ აღმოაჩინეთ, რომ დიაბეტით იყავით ალა? შემთხვევით რაიმე ანალიზების შედეგად თუ ჩივილებით? სამომავლობით არის ჩვენთან დედაჩემის მხრიდან.
შთამომავლობით მოდის ეს და მე თავში არ მქონდა რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვარ აფხაზეთიდან და სვანეთით რო გადმოვედით, ნერვიულობის ნიადაგზე უკვე იძულებული იყო ალბათ რო გამოჩენილი. ჯახში ვინმე დიაბეტით დაავადებული? არა. ვინმე დიაბეტით თუ ყავთ ალბათ სტატისტიკის გამო? არა. დიაბეტით დაავადებული თუ ყავთ ვინმე? კი. სტატისტიკის გამო გეკითხებით, რამდენი ხშირია ამას ვარკვევთ ეს დაავადება? რა ვიცი, ალბათ საკმაოდ მოიმატა. ჩვენი პირველი შეკითხვა. რა არის დიაბეტი? შაქრიანი დიაბეტი არის დაავადება, რომლის დროსაც გლუკოზის კონცენტრაცია სისხლში არის მომატებული, რაც გამოწვეული არის კუჭქვეშა ჯირკვლის ლანგერჰანსის უჯრედების ბეტა უჯრედებიდან გამომუშავებული ინსულინის სრული შემცირება ან მცირედ შემცირება. ეს ყველაფერი ამის შემდგომ იმატებს გლუკოზა უკვე სისხლში. ბატონო ვასო, რა სიმპტომები ახასიათებს დიაბეტს? თუ შეიძლება მოგვიყვეთ იმ ნიშნებზე, რომლითაც ხდება დიაგნოზის დასმა. როგორ გამოვლინდება დიაბეტი? შაქრიანი დიაბეტის პირველი კლინიკური ნიშნები არის წყვილის შეგრძნება, პირის სიმშრალე, ხშირი შარდვა, ეს როგორც დღის განმავლობაში, ისე ღამის პერიოდშიც. ძირითადი ეს სამი კლინიკური ნიშანია, საიდანაც პაციენტები იწყებენ თავის ჩივილების მოყოლას. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც პაციენტს ჰქონდეს შაქრიანი დიაბეტი, მომატებული გლუკოზის შემცველობა სისხლში, მაგრამ ძალიან სპეციფიკურად არ იყოს გამოვლენილი ეს ყველა კლინიკური ნიშანი. ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ შეიძლება აბსოლუტურად არანაირი ჩივილი, რაც ახასიათებს დიაბეტს არ ჰქონდეს, მაგრამ გლუკოზა სისხლში იყოს მაინც მომატებული, რომელიც შეგვიძლია ჩვენ უკვე ვთქვათ, რომ ეს არის დიაბეტი, მაგრამ ეს არ იცოდეს პაციენტმა. მანამდე ვიდრე არ გაიკეთებს ანალიზებს. ამიტომ არის რეკომენდირებული ასაკოვან პაციენტებში, ზედმეტი სხეულის მასის მქონე ადამიანებში, რომ წელიწადში ერთხელ ორჯერ მაინც ჩატარდეს გლუკოზის განსაზღვრა სისხლში. არა მარტო უზმოზე, არამედ დატვირთვის შემდეგაც. მადლობთ. ვასიკო ექიმო, დიაბეტის რამდენი ტიპი არსებობს? მიღებული არის 4 ტიპი. პირველი ტიპი არის ეს შაქრიანი დიაბეტი, ავტოიმუნური პროცესი არის. არის შაქრიანი დიაბეტის ტიპი 2, როგორც მოსახლეობაში უძახიან შეძენილ დიაბეტს. არის გესტაციონარული დიაბეტი, რომელიც გამოვლინდება ორსულობის პერიოდში და არის სხვა ტიპი დიაბეტების, რომელიც შეიძლება ჩამოყალიბდეს არასწორი მკურნალობით, მაგალითად ესეთ პრეპარატებით, როგორიცაა გლუკოკორტიკოიდები, სხვა დაავადების გამოვლინება, ისეთი როგორიცაა თირკმელზე და ჯირკვლის დაავადებები, არის კუჭქვეშა ჯირკვლის ანთებითი პროცესები, როდესაც შეიძლება ამ დროსაც მეორადი იყოს ეს უკვე შაქრიანი დიაბეტი გამოვლინებით. აი, რომელი ტიპია უფრო გავრცელებული? მსოფლიოში, როგორც საქართველოში, გავრცელებული არის მეტად შეძენილ დიაბეტს, როგორც მოსახლეობა ოძახეს, ეს არის ტიპი 2, რომელიც დროსაც ხდება ინსულინის ბეტა უჯრედებიდან ინსულინის გამოყოფის შემცირება, მაგრამ სრული გაქრობა არ ხდება რაღაცა დარღვევების ფონზე. ეს დიაბეტია, რომლის დროსაც მკურნალობა მაგალითად შეიძლება დავიწყოთ როგორც ტაბლეტირებული, ისევე მარტო მხოლოდ დიეტოთერაპიით, შეიძლება ამ ფონზეც მოვახდინოთ კომპენსირება ამ დიაბეტის. შემდეგ გადადის უკვე დიაბეტი, შემდეგი ეტაპი უკვე ტაბლეტირებული ფონი არის, არსებობს ბევრი ტაბლეტირებული შაქარდამწევი პრეპარატები, რომელიც ინიშნება შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის დროს, მაგრამ არ არის გამორიცხული ამ პაციენტების რამოდენიმე ხანგრძლივობის შემდეგ დიაბეტის, რომ ისინიც გადავიდნენ შემდეგ ინსულინოთერაპიას. აი, რამდენად მნიშვნელოვანია დიაბეტის ადრეული დიაგნოსტიკა და მკურნალობა? რა გართულებები შეიძლება მოჰყვეს დაგვიანებულ მკურნალობას? ადრეული დიაგნოსტიკა უპირველესი საჭირო არის აუცილებლად იმის გამო, რომ არ გართულდეს შემდგომ დიაბეტი. გართულდეს ანუ სხვა გამოვლინებებით, ესა როგორიცაა დიაბეტური მიკრო-მაკრო ანგიოპათიები, რომელიც დროსაც ზიანდება როგორც წვილი, ისევე მსხვილი სიზარღვები. წვილი
სიზარღვები თავის ტოქსიურ ეფექტს გლუკოზის დიდი შემცველობა სისხლში პირველ რიგში ურტყამს წვრილ სიზარღვებს. ეს არის ქვედაკიდურები, რომელიც დიაბეტის და ავადმყოფები ხშირად ახსენებენ ამ კლინიკურ ნიშნებს, როდესაც მათ აქვთ ქვედაკიდურების შემცირება, დაბრუჟების შეგრძნება. შემდგომში არის თვალის პრობლემები, სადაც წვრილი სიზარღვები არის, რომელიც აი გლუკოზის თავის ტოქსიური ეფექტით აზიანებს იგივე, ვითარდება რეტინოპათიები. შემდეგ უკვე მიდის უფრო სხვილი სიზარღვების დაზიანება, ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ, დიაბეტის შემდეგ ვითარდება აი ბოლო გართულებები, რო ვთქვათ, ეს დიაბეტური კარდიომიოპათიები და დიაბეტური ნეფროპათიები, რომელიც ეს უკვე შორტსასრული პერიოდში დიაბეტის არასწორი მკურნალები პერიოდში შეიძლება შეხვდეს კიდევაც. ძალიან დიდი მადლობა და ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა დიაბეტი ბავშვებში. თუმცა როგორც თქვენ ხშირად ექიმები ამბობთ ხოლმე, დიაბეტს ასაკი არ აქვს და დიაბეტმა ასაკი არ იცის. რა განსხვავებაა მოზრდილთა დიაბეტსა და ბავშვთა დიაბეტს შორის და რა თავისებურებები ახასიათებს, თუ რა თქმა უნდა ახასიათებს დიაბეტს ბავშვებში? დიდი წილი შაქრიანი დიაბეტის ახალგაზრდებში მოდის, პატარებში მოდის ტიპ 1-ზე. არის შემთხვევები დაფიქსირებული, რომ არის ტიპი 2-იც, რომელიც ინსულინორეზისტენტობის ფონზე განვითარებული დიაბეტები არის, მაგრამ უმრავლესობა არის ტიპი 1, რომელიც არის ავტოიმუნური პროცესი. ამ შემთხვევაში სრულიად არ ხდება ბეტა უჯრედებიდან ინსულინის გამომუშავება, რის გამო თავიდანვე იწყება ამ პაციენტების გადაყვანა ინსულინოთერაპიაზე. არ დაგვაუწყდეს, რომ არა მარტო მედიკამენტოზური მკურნალობა შველის დიაბეტის დროს აუცილებელი არის, თავისთავად იცოდეს პაციენტმა თუ რა საკვები უნდა მიიღოს. ანუ დიეტა არის უმთავრესი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იმაში, რომ დიაბეტი არ გართულდეს შემდგომში. თავისთავად ინსულინოთერაპია ესეც უმთავრესი არის. ინფორმირებული უნდა იყოს პაციენტი თავისი გვერდითი მოვლენების ამ ინსულინოთერაპიის. არის ხშირი ჰიპოგლიკემიური მოვლენები, რომლის შემდეგაც დროთა განმავლობაში ხდება ისეთი გართულებები, როგორიცაა დიაბეტური ენცეფალოპათიები. აი ეს ყველაფერი თავიდან რომ უნდა ავიშოროთ, ეს სავალდებულო არის პაციენტმა იცოდეს აი ყველა ამ გართულებების და დიეტის შესახებ. აი რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება, განსაკუთრებით ახლა ბავშვებზე საუბრობდით, ბავშვების მშობლებმა, რომ არ გამოეპაროს დიაბეტის ნიშნები. როგორც აღნიშნე, ბავშვებში შაქრიანი დიაბეტი მიდის სწრაფად, ანუ სწრაფად გამოავლენს თავის თავს. პირველივე ნიშნები არის, რომ აი ბავშვები ითხოვენ ხშირად წყალს, სვამენ სადღაც 4-5 ლიტრას და ზედმეტს, ხშირი შარდვები, პირის სიმშრალე, რომელიც უჩივის ბავშვები, ეს ერთ-ერთი არის კიდევ მშობელმა უნდა მიაქციოს სუნს, აი პირიდან ამოსულ სუნს, რომელიც შეიცავს მცირე აცეტონის სუნს. წონაში კლება, ამის შემდეგ აუცილებლად მშობელმა უნდა მიმართოს ექიმს, რათა გამოიკვლიოს თავისი ბავშვი. ასო ექიმო, აი არის თუ არა შაქრიანი დიაბეტი დაავადება, რომელიც გადადის მემკვიდრეობით? არის ბევრი კვლევები იმასთან დაკავშირებით, რომ მშობლებიდან, მაგალითად, რო ქონდათ ტიპი 2, ბავშვებში გამოვლინებულა ტიპი 1 დიაბეტი, ან და პირიქით პირველი ტიპი და გამოვლინებულა ბავშვებში ტიპი 2 შემდეგ მოზრდილობის პერიოდში. დამოკიდებული დიდი კვლევები არის ჩატარებული ამაზე, არის სტატისტიკები, რომ აი მშობლები დაავადებულიდან ხშირად შვილებს უვითარდებათ, არიან მაღალ რისკ ჯგუფში ეს მოსახლეობა. დიაბეტი განაჩენი არაა და ადამიანები ცხოვრების ჩვეული რიტმით განაგრძობენ ცხოვრებას. მე პირადად ხშირად მსმენია, რომ დიაბეტი ხელს არ უშლის ზოგიერთ სპორტსმენს აქტიურად იყოს დაკავებული აქტიური სპორტით. შეიძლება თუ არა, თქვენ როგორც ექიმს გეკითხებით, დიაბეტით მოავადი ადამიანი იყოს დაკავებული სპორტით? შეიძლება, მაგრამ ყველა პაციენტმა უნდა იცოდეს ის გართულებები, რაც შეიძლება ამ ფიზიკური დატვირთვით შეიძლება მოხდეს. მე ვახსენე ბავშვებში ჰიპოგლიკემიის ვარიანტები, ესეც ერთ-ერთი შეიძლება მიზეზი მოხდეს ფიზიკური აქტივობის პერიოდში, ამიტომ უნდა იცოდეს, ინფორმირებული უნდა იყოს პაციენტი იმაზე, რომ
მაგალითად ამ პერიოდში ნაკლები დოზით მიიღოს გინდა პრეპარატები, შაქარდამწვევი პრეპარატები, გინდა ინსულინის ინიექცია, მცირედ შეამციროს, ან და უნდა მოუმატოს მცირედ საკვებს, რომ ეს გიპოგლიკემიური მდგომარეობა არ ჩავარდნენ ამ ფიზიკური დატვირთვის პერიოდში. ახლა ეს მდგომარეობა ახსენეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ თუ ჩვენს გვერდით დიაბეტიანი ადამიანი გახდა ცუდად და ჩვენ ვიცით რომ ამ ადამიანს აქვს ეს დაავადება. ერთ-ერთი გამოსავალი უპირველესად კარგი იქნება თუ რაიმე ტკბილს მიცემთ, თუ შეუძლია იმ პერიოდში პაციენტს ან კლავვითი რეფლექსები არ აქვს. მაპატიეთ გაწყვეტინებთ მნიშვნელობა არ აქვს როგორი ტიპის დიაბეტია აქვს? არ აქვს მნიშვნელობა, აქ იმასაც არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება იმ პაციენტს მაღალი შაქრის გამოქონდეს რამე პრობლემა, მაგრამ აი ამ პირველ მომენტში, როდესაც ჩვენ შაქარს ვაძლევთ, თუ კი იქ ჰიპოგლიკემიური, ანუ დაბალი შაქრის შემცველობა არის სისხლში, იმ პერიოდში ჩვენ პაციენტს უშველით. თუ მაღალი შემცველობა ფონზე განუვითარდა ეს მოვლენა, ყოველ შემთხვევაში ცუც ვერაფერს ვერ უზავთ, შემდეგ აუცილებელია ერთს და მეორე შემთხვევაში სასწრაფო დახმარების გამოძახება, მაგრამ როდესაც ჰიპოგლიკემიური კომა, ამ შემთხვევაში ჩვენ პაციენტს ეგრევე გადავარჩენთ. თუ ეს მაღალი შაქრიდან გამოწვეული რამე სხვა კომების პროცესი არის, შემდეგ უკვე სპეციალისტები მიხედავენ პაციენტს. ამ შემთხვევაში მაინც გირჩევთ, რომ თუ რამეს ესეთ შემთხვევა იქნება, პირველ რიგში ან შაქრიანი წყალი ეგეთი, ან კამფეტი, ან რაღაცა, რომ პაციენტმა იგზნოს შვება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახდათ მულტიპროფილური კლინიკა უნიკალ მედის ექიმი, თერაპევტი, ენდოკრინოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ვასო ფარცხალაძე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. გადაცემა ქუთაისელი ექიმების მესამე ნაწილის სტუმარია დიმიტრი მხეიძის სახელობის ყელყურცხვირის კლინიკა გიდის ცნობილი ოტორინოლარინგოლოგი ექიმი ნათია აფხაძე. ნათია ექიმო, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით გადაცემაში სტუმრად და მონაწილეობას ღებულობთ გადაცემაში ქუთაისელი ექიმები. დიდი მადლობა მოწვევისათვის. გაიხარეთ. ნათია ექიმო, თქვენი პროფესია დარგი ოტორინოლარინგოლოგია, შეისწავლის ყურისა და ზედასასუნთქი გზების დაავადებებს. მკურნალობთ პაციენტებს, რომლებსაც პირის ღრუს, ხახის, ხორხის, ყურის და ცხვირის ღრუს სხვადასხვა დაავადებები გააჩნიათ. ყველაზე გავრცელებული ჩივილები რა აქვთ პაციენტებს და რომელი ორგანოების პრობლემებით მოდიან სამკურნალოდ ყველაზე ხშირად? ანუ ყველაზე გავრცელებული დაავადებები რომელია? თამარ, გავრცელებული დაავადება გააჩნია რომელას აქვს გულისხმობთ, ანუ ყველა ასაკში სხვადასხვა არის. ანუ ძუძუთა ასაკის ბავშვებში ეს უფრო გამოხატულია წავის სურდო და შუაყურის ანთებები, როდესაც რაც კბილების ამოჭრის პროცესთან არის დაკავშირებული. ბაღის ბავშვებში და სკოლის პირველი საფეხურის ბავშვებში ეს უკვე არის ყელის და ცხვირხახის, რაც ლიმფოიდური ქსოვილის ჰიპერტროფიასთან და ანთებით პროცესებთან არის დაკავშირებული და უფრო მოზრდილ ასაკში უფრო ცხვირი და ცხვრის დანამატი წიაღები, რომელთაც ანუ სუნთქვის გაძნელების პრობლემა ხდება. ანუ თავისთავად აქედან ჩანს, რომ სხვადასხვა ასაკს სხვადასხვა დაავადება ახასიათებს. ძალიან დიდი მადლობა, იქნებ ხო ხედავთ, უფრო სწორი კლასიფიკაცია გააკეთეთ. რა ჩივილებით მოგმართავენ პატარები? აი, პატარებში, ბავშვებში გავრცელებული დაავადებები რომელი უფრო ხშირია? პატარებში მოდი ვისაუბროთ სკოლისა და ბაღის ბავშვებზე, ეს არის ლიმფოიდური ქსოვილის შეშუპების შედეგად ჩამოყალიბებული ანგინა, ამ წავის სურდო, რაც ადენოიდიტი, როდესაც ცხვირხახაში არის ლიმფოიდური ქსოვილი გადიდებული და ამის ანთებითი პროცესის შედეგად მოდის ჩირქოვანი გამონადენი ცხვირის და მერე გადადის ყურებში. ანუ მწვავე ჩირქოვანი ოტიტებიც ხშირი არის ამ ასაკში. ეს იქიდან გამომდინარე, რომ ბაღში მიდიან და პირველადი ბაქტერიულ და ვირუსულ კერასთან აქვს შეხება, რაც იწვევს, ანუ იმუნიტეტი ჯერ ამაზე მიჩვეული არ არის და გამომშევებული არ აქვს დამცველობითი მექანიზმები. ანუ ხშირად მოყავთ ბავშვები, აი უცხო სხეულებითაც ჩვენთანაც, როდესაც ესე ინახავენ. ამაზე ცალკე უნდა გკითხოთ აუცილებლად. ინახავენ ყურში და ცხვირში. ნათია ექიმო, თქვენ ახლა ახსენეთ ანგინა. როდესაც ყელყურის ექიმზე საუბრობ, პირველი ასოციაცია რაც გიჩნდება, ეს არის ანგინა და ყურის ტკივილი.
ჩვენ ქუთაისის ერთ-ერთ საჯარო სკოლაში ვიყავით პირველკლასელებთან. ჩავწერეთ ბავშვები რა იციან ანგინის, გლანდების შესახებ და საკმაოდ სასაცილოები და საყვარლები არიან და ნახოთ ახლა მოусმინოთ რა იციან ამ დაავადებების შესახებ პატარებმა. აი რა არის ანგინა? მით უმეტეს ტყუპებზე არ შეიძლება ერთად დაწოლა, გადაედება. ანგინის დროს ყელი ტკივა ადამიანს? დიახ. შენ თუ გქონია ანგინა ოდეს? არა. შენ ახლობლებს მეზობელს, დაძმას, ვინმეს ქონდა ანგინა? აბა საიდან იცი რა არის ანგინა? ტელევიზორში ვყურე. ყური მტკიოდა ხშირად. რატო? არ ვიცი რატომ, მაგრამ ალბათ კაცებისგან გადმომედო ეს ყურის. ექიმთან მიხვედი თუ დედიკომ გიმკურნალა სახში? ექიმთან მივედი. ხო არ გეტკინა ექიმა როცა ყური გაგისინჯა? ყური რო გამისინჯა ექიმმა მე საერთოდ არ მეტკინა. ანუ შენ ეუბნები სხვა ბავშვებსო თუ ყური ეტკინებათ არ შეეშინდეთ, ხო ექიმთან მისვლის? დიახ, მე ბევრჯერ ყოფილი ვარ კბილის ექიმთანაც და ანალიზის აღებისას. და ძლიერი ბიჭი ხარ არ გეშინია ექიმთან ვიზიტის. მადლობა. ყელი ტკიოდა? სიცხე ქონდა? მერე რა ქენი? დედა მექიმთან წამიყვანა. ხო არ შეგეშინდა ექიმთან? არა. როგორ გაგაღებინა პირი, აბა თუ გახსოვს ექიმა ყელში რო ჩაგხედა? ესე ხო? აბა მაჩვენე. დააღებირი? ესე დააღებირი, ხო? და რაო რა გითხრა, ყელი გაქვს გაცივებულიო? კი. ანგინის შესახებ თუ ქსმენია რამე ან გლანდების შესახებ? კი. ქსმენია ოღონდ არ იცი რა არის? მოდი ვითომ შენ ხარ ყელყურის ცხვირის ექიმი? მე ვარ ექიმი. მე ვარ ავადმყოფი. ანუ თამაშობთ ექიმობანას? აბა, კარგი, დავიწყოთ. იცევა ეხლა ის ავადმყოფი. აბა რა გაწიკეთ? რა გაივა? ყელი მტკივა. გააღებერი. ეს რა მოგსვია უთხარი? ყელი გაგაცივებული. და ექიმო რა უნდა ქნას ამ დროს, როცა ყელი აქვს გაცივებული? წამლები უნდა გამოიწერო. წამლები უნდა გამოუწერო? სახლში უნდა იყოს, თბილად უნდა შეიფუთოს ყელი, თუ კიდე რა უნდა ქნას? თბილად უნდა ჩაიცვას და ბევრი თბილი ჩაიდალიოს, ხო? აი მე მაგალითად მტკენია ყელიც და ყურიც. დედიკო ექიმთან წამიყვანა. როცა ყელი მტკივა, ექიმი მეუბნება გააღე პირი. აი როგორ აღებ ხოლმე ექიმთან პირს? და ყური როცა გტკივა? ყურში ჩამხედავს. მე მაგალითად მსმენია ანგინის შესახებ, გლანდების შესახებ, მაგრამ კარგად არ ვიცი რა არის. ბავშვებო, რას ვაკეთებთ იმისათვის ერთმანეთს ვირუსი რომ არ გადავადოთ ცემინების დროს? აბა აი ასე ვაცემინებ. ჩვენ თქვენთან ერთად ნახეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო ეს ჩანაწერი და ყველა კარგად მიხვდით ალბათ რამდენად არიან გათვითცნობიერებულები ბავშვების სხვადასხვა დაავადებების შესახებ. დაუბრუნდეთ ისევ ანგინას თემას, ანგინას პლუს ნუშურა ჯირკვლები. მოგვიყევით თუ შეიძლება ამ დაავადებების მიმდინარეობის შესახებ, რა სიმპტომებით გამოირჩევა, რა დანიშნულება აქვს ორგანიზმისათვის ნუშურა ჯირკვლებს, ანგინა და ტონზილიტი, რა არის ამათი გამომწვევი მიზეზი, რა სიმპტომები ახასიათებს, გადამდებია თუ არა ანგინა? საკმაოდ ბევრია კითხვები, მაგრამ თუ შეიძლება გიპასუხეთ. ანგინა ეს არის ლიმფოიდური ქსოვილის ჩირქოვანი ანთებითი პროცესი, რომელიც გამომდინარეობს, ან გამოიხატება მერე სისტემური ანთებითი პროცესით. ეს არის მაღალი ტემპერატურა, ორგანიზმის ინტოქსიკაცია, სისუსტე, შემცინება, რაც თან ერთვის ყელის ჩირქოვან პროცესს, ანუ ყელის ნუშურა ჯირკვლები და ლიმფოიდური ქსოვილი ჩირკდება. მისი გამოწვევი არის სტრეპტოკოკული ინფექცია.
ძირითადად როგორც უკვე აღნიშნეთ არის უფრო პატარა ასაკის ბავშვებში, როდესაც პირველადად ხდება ბაქტერიულ და ვირუსულ ფონს. დიდებში ეს უკვე გადამდები სწორად აღნიშნეთ, გადამდები არის ეს, იმიტომ რომ გამომწვევი ნერწყვის, ანუ ჰაერწვეთოვანი გზით გადაეცემა, შესაბამისად ერთი ჭურჭლით, ერთი პირსახოცის გამოყენება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება, როდესაც ოჯახში 2 ან 3 ბავშვი არის, ერთს რო დაემართება, ხშირად არის რომ მეორესაც გადაედება და აი ჩვენ ჩანაწერით ზუსტად მაგით დაიწყო, ერთი გოგონა როგორ ამბობს, რომ არ შეიძლება ანგინის დროს ტყუპების ერთად დაწოლაო. რა პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს ანგინის გართულებამ? ანგინის გართულებამ დაახლოებით 300-მდე დაავადებაა შესწავლილი, რომელსაც იწვევს სტრეპტოკოკული ინფექცია, ანუ ყელის სტრეპტოკოკული ტონზილიტი, ესეთი დიაგნოზი არის კლასიფიკაციით. პირველ რიგში აზიანებს გულის, თირკმლის და სახსრების ქსოვილებს. ანუ ამორჩევითად აზიანებს ამ ქსოვილებს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კომბინირებული იყოს კორნალობა, როდესაც ჩვენთან მოგმართავენ, შემდეგ აუცილებლად გამოჯამთელ პერიოდში ვამოწევთ სტრეპტოკოკული ინფექციის არსებობას სისხლში, რომ თუ იქ ტიტრი მაღალია მომატებული, აუცილებლად ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ მიმართონ კარდიორევმატოლოგს, რადგან გართულებები ლატენტურად მდინარე გართულებები არ გამოგვეპაროს. ჩვენი გადაცემა განკუთვნილია საზოგადოების ფართო მასებისათვის, ამიტომ ჩვენ წინასწარ შევეცადეთ შეგვეგროვებინა ის კითხვები ნათი ექიმო, რომელიც ფართო მასას აინტერესებს ხალხისას. გვეკითხებიან, როდის არის აუცილებელი გლანდების ოპერაციის გაკეთება, ანუ რა არის ტონზილექტომიის პირდაპირი ჩვენება? გადაწყვეტილების მიღება ოპერაციის ჩატარების შესახებ ეს არის სტრეპტოკოკული ტიტრის, როგორც ახლა აღნიშნეთ, მომატება სისხლში, როდესაც უკვე სტრეპტოკოკული ინფექცია ორგანიზმის სხვადასხვა ქსოვილს აზიანებს. მეორე ეს არის 3 და მეტი ანგინის არსებობა წლის განმავლობაში, რომელიც საჭიროებს ანტიბაქტერიულ მკურნალობას და პლუს არის სახსროვანი გულის და თირკმლის ფორმები, როდესაც არის რომ მივიდა კარდიოლოგთან და მიცეს რეკომენდაცია რომ მივიდი ყელყურის ექიმთან. აჰა, როდესაც ანუ გულის ქსოვილის დაზიანება გამოვლინდება და ჩვენთან აგზავნიან. ეს 3 ძირითადი ფაქტორი არის, როდესაც ვიღებთ გადაწყვეტილებას ტონზილექტომიის შესახებ. რა თანამედროვე მეთოდები გამოიყენება გლანდების ოპერაციის დროს? თანამედროვე მეთოდებში აღნიშნავთ უსისხლო მეთოდს, როდესაც ხდება ლაზერის სხივით ტონზილექტომიის გაკეთება, კაფსულასთან ერთად ნუშურაჯირკვლის ამოკვეთა. ნათი ექიმო, ამ დროს პაციენტს ბავშვია ის თუ დიდი ძინავს? დიახ, ძინავს. ანუ ადგილობრივი ანესთეზიით ძირითადად ვაკეთებთ ტრადიციული მეთოდით, როდესაც ხდება მექანიკურად კაფსულის გამოყოფა და მარყოშით მოკვეთა და დაძინებული მდგომარეობა, ანუ ჩვენთან როდესაც ხდება უსისხლო მეთოდით ჩარევა, სულ ძინავს პაციენტს. ხშირად მსმენია ხოლმე, რომ აი 3-დან 5 წლამდე ასაკის ბავშვებში გლანდების ოპერაციის გაკეთება რეკომენდირებული არა. აი თქვენ გეკითხებით, როგორც სპეციალისტს, ცნობილ და პერსპექტიულ ექიმს, რა ასაკიდან არის დართული ტონზილექტომია? თამარ, ეს მცდარი შეხედულება, იმიტომ რომ ტონზილექტომიის გაკეთების რეკომენდაცია უკვე 3 წლიდან გაიდლაინებით მოცემულია, რომ 3 წლიდან თავისუფლად შეიძლება ჩატარდეს. რომ არ იყოს 5 წლამდე მოცემული, მაგ შემთხვევაში ძალიან ბევრი პაციენტის ექნებოდა სხვადასხვა ორგანოს დაზიანება, იმიტომ რომ ეს როგორც უკვე აღნიშნეთ, პირველადი რგოლია, როდესაც ხვდება პაციენტი ბაქტერიულ და ვირუსულ ფონს და მაგრამ არსებობს ისეთი, როდესაც თუ საჭიროება მოითხოვს, შეიძლება რამოდენიმე თვის ასაკიდან 1 წლის ასაკშიც კი ჩატარდეს ეს ოპერაცია. მე ვიცი, ნათი ექიმო, რომ თქვენ ხშირად მოგიწევთ ჩვენს გადაცემაში მოსვლა, თემებს სპეციალურად ვინახავ სხვა გადაცემისთვის, მაგრამ არ შემიძლია ახლა რომ არ ვისაუბროთ უცხო სხეულების ამოღებაზე. მე თავად მინახავს ხშირად, როგორ ამოაქვს ხოლმე ნათი ექიმს, პატარების, სხვათა შორის მოზრდილების, ყელიდან, ყურიდან, ცხვირიდან სხვადასხვა დასახელების ნივთები. რამდენად ხშირია ნათი ექიმო ესეთ შემთხვევები, როდესაც მშობელს მოყავს ბავშვი და საჭიროებს სხვადასხვა ორგანოდან რაღაც გადაყლაპული, ცხვირში ჩატენილი, ყურში ჩატენილი ნივთების ამოღებას. ხშირია საბედნიეროდ ვახერხებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენი პატარა მეგობრები ხშირად თავიანთ უცხო საგნებს ინახავენ ცხვირში და ყურში, რომ მეგობრებმა არ წაართვან.
ეს ყავდა ისეთი შემთხვევა, რომ ხილი მოხსნილ ტანსაცმელზე რო არ წაერთმია მეგობარს, შეინახა ცხვირში. ორი დღის უკან მქონდა შემთხვევა, რომ კოლეგამ დამირეკა ჩემმა მეგობარმა, რომ ბოშმა ზესუმზირა ჩაიდო ცხვირში და მიშველი და გავიქეცით კლინიკაში, რომ ამოგვეღო ეს ზესუმზირა და ხშირია შემთხვევა, მაგრამ დიდებშიც ხშირი არის ხათაშორის. ისეთის იყო გახსოვთ ყურში რომ შენახული სარეჯი რეზინი და მე ვარ კიდე ერთი ასეთი ფაქტის მომსწრე, როდესაც გადამღები ჯგუფი ვახლდით ექიმებს ერთ-ერთი საქველმოქმედო გასვლის დროს ერთ-ერთ რეგიონში ახალი დასრულებული იყო საახალწლო დღეები და პატარა სკოლში ქონდა შენახული ნაძვისხის სათამაშოები. იყო თუ არა ასე? კი, ასე იყო ნამდვილად. წინავისაგნი. ძალიან დიდი მადლობა ნათია ექიმო, მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ ძალიან დატვირთული გრაფიკი, ხშირად გიწევთ პაციენტების საოპერაციო შეყვანა, მათი გასინჯვა, მომსახურება. აქედან გამომდინარე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ დრო მოძებნეთ და ჩვენს გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა, მაგრამ აქვე უნდა ჩამოგართვათ პირობა, რომ სხვა თემებთან დაკავშირებით, რომელიც სპეციალურად შემოვინახეთ, მაყურებლებისთვის თქვენ აუცილებლად გააკეთებთ თქვენს ჭკვიანურ კომენტარებს. დიდი მადლობა თამარ მოწვევისთვის. მაქსიმალურად ვეცდები, რომ ჩემი ცოდნა და გამოცდილება გაგიზიაროთ თქვენ და ჩვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურეთ პირველ გადაცემას ქუთაისელი ექიმების შესახებ, გადაცემას ასევე ქვია ქუთაისელი ექიმები. ეს იყო პირველი, იმედია ჩვენი გადაცემა იქნება წარმატებული, ჩვენ გვპირდებით, რომ ყველა სიახლეს, რომელიც დაინერგება მედიცინაში, იქნება თქვენთვის საინტერესო. ხალხურ მეთოდებს, ექიმების რჩევებს რეგულარულად კვირაში ერთხელ ყოველ შაბათს 19 საათსა და 00 წუთზე შემოგთავაზებთ მეგატივის ეთერში. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. იმედია ჩვენი გადაცემა თქვენთვის ტელემაყურებლებისათვის იქნება რეიტინგული და თქვენ მოგეწონებათ ჩვენთან ერთად ექიმების რჩევების მოსმენა და გაზიარება. კარგად ბრძანდებოდეთ.